Mo ga sama bi qemë zyrpese bëdhe qemë karke bë, qemë më shu njëri bë, më nako të bëqen, rashë i cullë bët kërën së shorë bëshë, su male. Nu qënë avi ho të modit maksimum, e të të vidën samë të emde, e kha martë të zanë devri, male të bëk ola peri absoluturët, i cullë bëk ola peri caljen male. Nu nako qënë, ai pirvëllë rikëshë signifikacijës gala këtë e kha rakhtë e bë, të mërë nako të ra, Шеи цули бат кон сфору баши. Эхла рахты ба. Ну, акт квен эхла ру гитхрат. Ак ру гурари, сидит адамян ма айрчия, рогури моменти, сидит, ме минда ахали, ме минда схва, ме минда აკადემიანი არ არის ისეთ პოზიციაში, რომ დაუშვათ იყო პოზიციაში, როცა სიტყვაზე შეიძლება რაღაც არასე სიამოვნო სიტუაციები ჰქონდეთ ან დიდი ხანია, რომ არაფერი ისეთი არ ხდებოდა მის ცხოვრებაში, თქვა და შეიძლება სასიყვარულო თემას ეხება, როცა შეიძლება ადამიანთან ჰქონდეთ რამე ისეთი დამოკიდებულება, სადაც ანუ გულისტკენა ხო, ნერვიულობა და ეს გრძელდებოდა დიდი ხანი. აქ ადამიანი ირჩევს, რომ იმას, რომ მე მინდა სხვა რამე, მე მინდა, მე ვირჩევი ჩემ თავს, მე მინდა უფრო კაი ცხოვრება, მე მინდა უფრო კაი ხალხი. კი ბატონო, კი. აქ უკვე როგორ არის იცით? შეიძლება ბევრი რაღაცა თქვენ უკვე, ну, თქვა, ვინმესთან შეიძლება даже საუბარი იყოს, ან რაღაცა თქვა, რაღაცა რჩევაც მოგცა, ან შეიძლება თქვენ თვითონაც უხლავ. აი, აქ ხოგებნეთ გრძელდება სიტუაცია დიდი ხანი, როცა ადამიანი არ არის, შეიძლება ყავდეთ ვინმე, მაგრამ არ ახარ ბედნიერი, მოდეთ ასე ვთქვათ რა. აი, აქ პოზიცია ესეთია რა. ამიტომ ადამიანი არის ენერგიაში, რომ მინდა გავიდე აქედან უკვე ამ სიტუაციებიდან რა, მე მინდა შევცვალო ჩემი სიტუაცია, მე მინდა უკვე სხვა რამეც, ну, თქვა, всё დავტოვო რა, ის რაც მე ნერვებს მიშლია და მე მინდა, რომ თვითონ ახლა ახალი ცხოვრება დაიწყო, ახალი ეტაპი მინდა ჩემ ცხოვრებაში დაიწყოს, ახალი გეგმები და აქ თითქოს როგორ არის ისეთ, აი, სულიერად ვარ რაღაცნაირად და ძალიან არა კარგად, არა კარგად. კი, და ამიტომ კი ბატონო, მორჩა ყველაფერი, მინდა ვიყო ბედნიერი. აი, ესეთი სიტუაცია არის აქ, всё. Даже აქ ლაპარაკიც არის ზედმეტი, იმიტომ რომ მართლა ადამიანს ძალიან ბევრი რამ გადატანილი აქ, შეიძლება ნერვიულობა, შეიძლება ასე შემდეგ, ну, იმპერატორთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, რომელიც ეხლა რო გითხრათ, რამე თქვათ მაგისგან ქმედებას, ანუ როგორ არის ისეთ, ვეძებ, სულ ვეძებ, იქნება და რაღაცას გააკეთებს, ხო? სულ აი ეს ხო ხედავთ, იმპერატორი, იმპერატრიცა, ხო და სულ რაღაცას ფიქრობდი, სულ რაღაცას ვეძებდი, სულ რაღაცას მეგონე რომ რაღაცა შეიცვლება ამ სიტუაციაში და ეს დადეს, აი თქვენ შორის არის აი ძალიან ისეთი მომენტი, როცა, ну, არასასიამოვნო შეიძლება საუბრებიც ჰქონდეთ, უქუნდობა შეიძლება დაკარგეთ რა, ანუ ენდეთ ბევრჯერ ბევრ რაღაც, მაგრამ უკვე ბევრ რაღაც შანსებსაც აძლევდით, მაგრამ ну უკვე всё აღარ შემიძლია, ბევრი ვიფიქრე და გადაწყვეტილება გავაკეთე, რომ მე მინდა სიმშვიდე, მე მინდა სტაბილურობა, მე მინდა ვიყო კარგად და არა აი ასე ასეთ მდგომარეობაში, როგორ მდგომარეობაშიც ვარ დღეს. აქ უკვე ქალმა всё ბეცი ცვლის რა, ანუ რომ აღარ უნდა ეს უკვე ნერვები შლა, ასე ვთქვათ. კი. აქ შეიძლება საქმე სირჩეთ, ახალი საქმე გაქვთ, უფრო გადაერთეთ თქვენ საქმეზე, რომელიც თქვენ მოგწონთ. ბევრი შეიძლება საქმეები გაქვთ, დაგიგროვდეთ და ამიტომ უფრო ფიქრობთ თქვენ სტაბილურობაზე, მშვიდდებით, კარგი? ანუ თქვენ სამყაროში ხართ და ჩემ სამყაროს ვირჩევ და ჩემ სამყაროში ძალიან კარგად ვიგრძნობ მე თავს. ავგრძობ თავს. ნახოთ, აბა, რა შეიცვლება თქვენ ცხოვრებაში იმ პერიოდში, რაც ვთქვით, რა შეიცვლება, რა შემოვა ახალი, აქ გოგება არ არის, აქ პოზიცია როგორი ადამიანის, იცით,
რომელმაც მართლა ბევრი რამ გადაიტანა, ბევრი რაღაცაზე იფიქრა, მაგრამ საბოლოოდ გადაწყვეტილება მიიღო, რომ ერთხელ მოვდივართ ცხოვრებაში, ну, როგორც იციან თქმა, და ამიტომ მე მინდა, რომ მე ყველაფერი რაც კი კარგი არის, იყოს ჩემთვის, იმიტომ რომ აქ არ არის ეს პოზიცია, რომ ადამიანი ისედაც დიდი ხანია იგლოვა იტირა და ну, როგორ არის, იცით, როცა არის და უშ გაქვთ ურთიერთობა, ხო, მაგრამ იქიდან უკვე ვეღარ იღებ თქვენ იმ სიამოვნებას, ვეღარ ივსებით, ანუ მხოლოდ და მხოლოდ კივილე გაქვთ, მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ну, არასასიამოვნო მომენტები გაქვთ და უკვე როცა ადამიანი მე ამ ისეთ მდგომარეობაში გოგოები ხა ხშირად ხო იწებენ ჯერ ტაროს გაშლებს უყურებენ, მე თქვა მიმართავენ ვინმეს, მე თქვა ფსიქოლოგია შეიძლება უყურ, ну რაღაცას უყურებენ და მე უკვე იქიდან ხვდებიან, რომ ну არა, მე ხა შეიძლება ერთადენ რაღაცა გაეკეთებიათ, მაგრამ არ არის უკვე არანაირი ხერხი, არ მუშაობს ასე თქვა, ხო, და ამიტომ მე უკვე შეიძლება შემთხვევაში ასეთ მდგომარეობაში მე ქალი ასრულებს რა. აი ხო ვითომ გონია რომ კაცმა დაასრულა ურთიერთობა, კაც პრინციპში ბევრი რამე არ უნდა. და ამიტომ ეს ახლა ქალები ყოველთვის უფრო ლოიალურები არიან ძალიან. ქალს თუ არ უყვარს, აი მაშინ არის სტერვას რო უძახიან და რა ვიცი მე ყველაფერს მე აი ასე ატრიალებს კაცს და როცა ქალს უყვარს, ხო, ქალი ხდება სვანაერი, даже ძლიერი ქალი. ისეც კი ხდება ძალიან სათუთი, ძალიან სვანაერი რა. და კაცები ხშე შემთხვევაში ამიც არ გებლობენ, გაიგეთ რა ხდება და ну, აქ ახლა მე ჩვენ ზევს ლაპარაკობთ ხოლმე ურთიერთობაზე. დღეს მოდით ახლა ჩვენ ნახოთ ახალი რა შემოდის ახალი თქვენ ცხოვრებაში, აი იმ პერიოდში, რა პერიოდში ჩვენ ვთქვით, ხო? და ნახოთ, რითი რა გაგიხარდებათ. აი ამ თვალსაზრისით ვიტყოდეთ, რა გაგიხარდებათ. რატომღაც ასე. მინდა ეს 4 მოვლენა, ეს ვარიანტები არ არის, ეს 4 მოვლენა იქნება. რა გაგიხარდებათ? ნუ პირველ რიგში გაგიხარდებათ იქ, რომ თქვენ ახლა მართლა გააკეთეთ, აი ეს არჩევანი გააკეთეთ. ნახეთ, ანუ უკვე თქვენ ეს არჩევანი გააკეთეთ, რომ მორჩა მე უკვე ამ სიტუაციიდან გამოვდივარ. აქ შემიძლია даже თქვა, რომ კარგი რა შემოდის და როგორ არის იცით? თუ დაუშვა თქვენ ადრე კონდეთ ეჭვი, ღირს თუ არ ღირს, დარჩენა ურთიერთობაში თუნდაც სამსახურში, ну თქვენ თქვენი ხო მოდით აბა ხიკითხოთ ახლა ჩვენ რომელ რა დარგში ეს არჩევანი ასეთი გააკეთა ამ ადამიანმა, რომ აქ როგორი იყო, როცა ну გამოდიხართ სიტუაციიდან, სადაც თქვენ შეიძლება აკეთებდით რამის არჩევანს, გაიგეთ რა ხდება აქ უფრო ესეთი, მაგრამ უკვე თითქოს გაკეთებულიც გაქვთ. ნახეთ აბა რა დარგში, რა ხო სიყვარულში, გაიგეთ სიყვარულში. აქ როგორ არის, იცით, იყავეთ ძალიან ძალიან მიჯაჭვული ადამიანზე, უკვე ჰქონდა თქვენ აქ ისეთი სიტუაცია, რომ ვერ გამოდიოდით ამ სიტუაციიდან, მაგრამ აქ დაგჭირდა თქვენ ბევრი ფიქრი ამ სიტუაციაზე, მაგრამ თითქოს აღარ მინდა რა უკვე ეს, შეიძლება даже იცოდეთ, რომ აქ ეს ურთიერთობა არის აგებული თქვათ მხოლოდ და მხოლოდ აი სექსუალურ თემებზე და უშო და სასიამოვნო იყო თქვენთვის ეს ყველაფერი, მაგრამ სხვა აღარაფერი არ იყო, განვითარება არ იყო აქ ურთიერთობის და ამიტომ უკვე იღებ თქვენ გადაწყვეტილებას, რომ всё, მე მინდა ეს დავასრულო, მე უკვე სხვა გზას ვირჩევ, მე მინდა სხვა გვარად მქონდეს ურთიერთობა სიტყვაზე, რომ აი თქვათ ან თუნდაც შეიძლება მაგ ადამიანთან, ან даже აქ ვეთქოთ, რომ ну, ეს არის როგორ იცით, უკვე აღარ გინდათ რა ეს პატარა ბავშვი, თუ რაიმე არ შემიძლია მისი მიტოვება, არ შემიძლია მაგის გარეშე ცხოვრება, არ შემიძლია რა გავაკეთო, როგორ ვიქნები მე, ხო მინდა მაგასთან, მინდა ჭკუაზე აღარა ვარ, აი ეს მინდა, მინდაც უკვე თქვენ ისე ხართ, რომ ну, ფიქრობთ, რომ წერტილი დასვათ, თქვათ. კიდე ნახოთ, კიდე აქ შეიძლება ვიღაცას
კარგი სასიამოვნო სიტუაცია არის, რომ თქვენ დაუშვათ სადმე სამოგზაუროთ ახლავთ, ეგაც არის. Შეიძლება თუ გეგმავთ დაუშვათ სადმე წასვლას, ან კიდე შეიძლება ახალი საქმე დაწყებაც აქ შეიძლება იყოს. მაგრამ ნახოთ რა შეიძლება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. Карги да хали, из растанда кашире битари, сабав наход. Ки, ак шейлеба, ки, батон, ак ткен эхла, дарин нишнелуван арчеванс гиде, ак этеп, титко срогорице, шемидзлея гид хратро, вигаца, гого эбе винц харт кван цазваргаре, шейлеба пикроптро, унда дау брунде, чем сам шоблозе, все. Брундеби, варги уклонде, чава лагода, уко все, ано мзадеба шехар, роминда чеми цхорба шевцвало, да мирдива рукое, откуда-то брундеби, хо, шейдзелеба и хоски десяти моментеру, да ушо ткен дау брундит, ткен звел сакме, псромелит, откуда-то хла, ан ткен звел профессиас, эга чейлеба и хосак, десяти моменты и хос, კიდე შეიძლება ვთქვა აქ, ну, საჯარო გაშლა და ვთქვა, რომ შეიძლება თქვენთან დაბრუნდება ვიღაცა ოჯახში, აი ესეთი ადამიანი, რომელსაც თქვენ დიდი ხანია ელოდებით. ესეც შეიძლება იყოს. ვიღაცასთან სხვადასხვა შეიძლება აღნიშნო, რომ შეიძლება ურთიერთობა შეიძლება მამასთან. თან ძალიან მნიშვნელოვანად, ну, ახლა я хочу им ходить, чтобы сделать квару, а из тренинги ругала пете, клубши арис из тренинги, писать скинет, и куртир то бебзе, сайр тот да, партнер то на куртир то бебзе, рад к моему раму к меде, куртир там моки дебулеба, деда станда мама станда, мама станда моки дебулеба, цали маград, мок меде, сайр тот куртир то базе, и то меде с гогостис. Хода, а мы дома, как шейлеба, вихаться мартла, а из какой-то миюхода, შეცვალა ურთიერთობა და შეიძლება დაალაგდა კიდევაც, ყველაფერი დაალაგდება მე უკვე ურთიერთობაში. Ну, ცვლილება არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. კიდე გამარჯვებული ხართ რაღაც საქმეებში. Შეიძლება გამოდიხართ რაღაც სიტუაციიდან, სადაც მართლა მერყეობდით, შეიძლება არ იცოდეთ, ну, ან даже შეიძლება გქონდათ ესეთი აი არეულობა რა, თქვენ საქმეებში, შეიძლება ფიქრებში, შეიძლება, ну, ურთიერთობებში გააჩნია. Ну, ყოველ შემთხვევაში აქ თქვენ გამოდიხართ გამარჯვებული. რაღაც სასიამო, ანუ მოდით ნახოთ რასთან დაკავშირებით ეს გამარჯვება. კი. Აქ რაღაც ესეთი აქ უფრო და ურთიერთობებში სხვადასხვაშორის, აქ შეიძლება ვიღაცა მიიღებს თავისი პარტნიორისგან დაუშვათ წინადადება, რომ მოდი ცოლად გამომყევ, იმიტომ რომ აი აქ აქაც შემიძლია თქვა, რომ რაღაცა თითქოს ბედი იცვლება. აქ ნახეთ, დაუშვათ კიდე რა, როგორი მომენტი შეიძლება იყოს, ვიღაცას ქონდა სიტუაცია ისეთი, რომ თქვა ფიქრობდა, ანუ შინაგანად გულში ფიქრობდა, რომ ხა დავასრულა, დავასრულო რა გავაკეთო, იმიტომ რომ, ну, რაღაცა ძალიან მივიჯაჭვია და ამ სიყვარულს, ხო? მაგრამ აქ მე რაღაცა ცვლილება შეიძლება მოხდა. მოხდა სიტუაცია ისე, რომ შეიცვალა, რომ დაუშვათ აქ ამ ადამიანმა, თქო, თქვენ თუ იფიქრეთ, აი აქ შანსი გამოუცხადეთ, რომ всё მე მივდივარ ურთიერთობიდან, აქ ადამიანმა შეიძლება და გითხრათ, რომ არა, მოდი სერიოზულად მინდა შენთან და მოკლო ურთიერთობის დაუშვათ გაგრძელება. ვიღაცისთვის არის გამოვიდა ადამიანი კარმული ურთიერთობიდან და გაიმარჯვა, ანუ უკვე დაასრულა ეს კარმული თემები, უკვე ვალი მოიხადა ამ ადამიანის წინ და გაიმარჯვა. ესეც შეიძლება იყოს აქ ვიღაცისთვის. ანუ ახლა თუ თქვენ ხართ მაგ სტადიაზე, კი ბატონო, ესეც არის რა აქ. კიდე შეიძლება სამსახურში ვიღაცამ თქვენ აქ დაწინაურებად შეიძლება იყოს, აქ სასამართლოში შეიძლება თქვაცას ქონდათ საქმე და გამარჯვებული დარჩით, თქვა, ახლა აქ შეიძლება ფულს ეხებოდეს, შეიძლება პიროვნებას ეხებოდეს, შეიძლება даже ორგანიზაციას ეხებოდეს, მაგრამ თქვენ აქ მოიგებთ, თუ დაუშვათ გააქვთ თქვენ რამე
საბუთებთან დაკავშირებით ან სასამართლოში რამე სიტუაციებზე, თქვენ აკამარჯვებული დარჩებით ყველა ვარიანტში. კანონი იქნება თქვენს მხარეს აუცილებლად რა. Да, კიდევ ნახოთ ახლა აქ კიდე. Ну, აქ მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ პერიოდში შეიძლება ვიღაცას გაიცნობს ახალ ადამიანს, ხო? აქ კიდე ნახოთ, როგორ შეიძლება იყოს. Ту даушу თქვენ ბევრს მუშაობდეთ თქვენს თავზე, შეიძლება მართლა მოვიდეს ესეთი ადამიანი, რომელიც იქნება სერიოზული თქვენთვის, რა, ურთიერთობას შემოგთავაზებს სერიოზულს, ანუ კანონიერ ურთიერთობას, რა. აქ კიდე ხა ახლა ეს დაუბრუნდა ინფორმაცია მოდის, აქ შეიძლება თქვენ რამე სიმართლესაც გაიგებთ თქვენს თქვენი თქვენ პარტნიორთან დაკავშირებით ან საქმესთან დაკავშირებით და გამარჯვებული დარჩებით, რა. კიდე შეიძლება აქ თუ სადმე რამე იყო დაუშვათ, აი თქვათ შეჯიბრი, ან დაუშვათ შეიძლება იყო კონკურსში მონაწილეობას თუ იღებდით თქვენი მარჯვით აქ. აქ ნახეთ კიდე მოდის ეს იგი ახალი ადამიანი თქვენს ცხოვრებაში. ახალი, თავისუფალი იქნება ეს ადამიანი. შეიძლება даже თქვა, რომ ამ ადამიანს იმის მიუხედავად, რომ ეს ხმალების მეფე, მაგრამ აქ ცოტა სხვანაირი ხმალების მეფე, ну, ამ შემთხვევაში მაჩვენებს, რომ აქ არ, ну, დიდი ხანი შეიძლება даже არც იყო ურთიერთობაში ეს ადამიანი, რა. მაგრამ ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში შემოდის. და სხვადასხვა ხანძრივი ურთიერთობისთვის. ეს ადამიანი შეცვლის თქვენ ცხოვრებას სრულად. აქ იქნება მართლა ძალიან კარგი, ანუ ნახეთ როგორი საინტერესო არის. აი დაუშვოთ, აი აქ კიდე სიტუაცია, თუ თქვენ აი აქ დავსვით წერტილი სიტყვაზე, ხო, ადამიანთან და აი აქ აქ შეიძლება ეგეთი მომენტიც იყოს რა. მაგრამ და თქვენ ცხოვრებაში ნახეთ შემოდის ადამიანი, რომელთანაც იქნება აი აქ თუ არის იმენა, აი მიჯაჭვული არის ადამიანი, ანუ აი მინდა და რაღაცა აი ეგეთი რაღაცა, ხო, და აი ასეთი შეურთიერთობა მარტო ხოლმე სექსუალურ თემებზე არის აგებული. აქ თითქოს თქვენ გეძლევათ შანსი, რომ ადამიანი შემოვიდეს ისეთი, ვინც თქვენ გახდით, ანუ ბედნიერ ცხოვრებას მოგიტან, ისეთ ცხოვრებას, როგორზეც თქვენ ფიქრობდით, და აქაც იქნება ნახეთ მიჯაჭვებით, მაგრამ ეს სხვანაირი, აქ არის აი საინტერესო პიროვნება, ადამიანი, რომელიც მაფასებს, ანუ ჩვენ ხო გვაქვს აი ესე თქვათ, რომ მივიწებებით ადამიანს, მაგრამ ეს გააჩნია, როგორ ზოგი შეიძლება შენ გიზიდავს მხოლოდ სექსუალური ენერგიით და მე აი აქ უკვე შენ იტან ბევრ რაღაცას, ხო, არასასიამოვნო სიტუაციას მეტად ასე შემდეგ, მაგრამ მე მოდის პერიოდი, როცა შენ უკვე გინდა, რომ ადამიანი ისეთი იყოს, რომ აი დამელაპარაკო, დამაფასოს, ანუ თავისი დრო დამითმოს, დაუშვათ, ხო, ანუ უფრო მაგისტის საინტერესო ვარმე დაუშვა, არა მხოლოდ სექსუალურად, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა შენ როგორც ადამიანს გაფასებს ესა, ხო, როცა შენ უკვე კარგად გრძნობთ თავს, როცა შენ ამ ადამიანთან გინდა, კიდე გინდა საუბარი, გინდა იყო მაგასთან, იმიტომ რომ საერთო თემები შეიძლება გქონდეთ უკვე, საერთო და ეს აი, ანუ ადამიანი даже თუნდაც აი როცა ეს პირველი პერიოდი როცა გადაყვანებად, ანუ სხვანაირად რაღაც, აი ესეთ როგორც თქვენ შეგეფერებათ, მოდეთ ასე ვთქვათ რა. აი ეგეთი მომენტი არის აქ. იბატონო კიდე. Ну, აქ რაღაც გადაწყვეტილებას იღებ თქვენ. აქ ადამიანი უეჭველი გამოდის, ახალი ცხოვრება იწყება. აქ ადამიანი თითქოს მოერევა თავის შიშებს, თავის აი გეგმები, რაც ქონდა, ეს ადამიანი ირჩევს უკვე ესეთ პოზიციას, რომ მე განვახორციელებ ჩემს გეგმებს, მე დავიწყებ უკვე აი ცივი გონებით ცხოვრებას, იმიტომ რომ უკვე აღარც მინდა თქვა ახლა ბევრი ფიქრი. კი, აღარ წინსვლა არის, ძალიან დიდი წინსვლა. აქ ეცეთ რა არის, აქ თითქოს გაკვეთილია, გაქვთ
გავლილი ძაა მაგარი. კი. აქ შემიძლიათ ახალი ურთიერთობა ვიღაცის ცხოვრებაში აუცილებლად შემოდის. იმიტომ რომ აქ ადამიანმა აირჩია თავისი თავი, მე ვარ დედოფალი, მე ვარ მე მინდა ახალი ცხოვრებით ვიცხოვრო, მე არ მინდა არც ეს ნერვიულობა, არც არაფერი. მე ვირჩევ ჩემს თავს, მე ვირჩევ ახალ ცხოვრებას და მართლაც აქ გაცნობა მოხდება თქვენი და უკვე თქვენთვის აგერ ანგელოზმა მოგიმზადეთ ახალი სიყვარული. ამიტომ არ შეგიშინდეთ, რომ ზოგს რო აქ შიში, რომ ვაიმე და ეხლა თუ ამ ურთიერთობას დავასრულებ და მე ვაფშე საერთოდ დავრჩივე მარტო, აქ არავინაც არ დარჩება მარტო. ეს არის გამორიცხული. ამიტომ ეს როცა სურვილი გაქვთ აუცილებლად ადამიანი თქვენ ცხოვრებაში შემოვა. ამაზე დაგემშვიდობებით ჩემო ლამაზებო, გელოდებით კომენტარებში, რამდენად რეზონირდა თქვენთან ეს გაშლა, რამდენად საინტერესო იყო. და მე როგორც ყოველთვის გისურვებ სიხარულს, ბედნიერებას, წინსვლას და ყველაფერს მხოლოდ და მხოლოდ კარგს.